Το όνομα Αλχάς, Μόγκεσάλμεβιτ. Ძალიან დიდ მადლობა ბატონო მალხაზ რომ იღებთ ჩვენს გაცემაში მონაწილეობას. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩემს სიტყვებს რომ თქვენ მაქსიმალურად ცდილობთ ხარში დაუდგეთ მაღაროელებს. მოდით ამ შეკითხვით გადმო ზუსტად ბატონო მალხაზ. თქვენ როგორც ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი ხარში უდგახართ ჩვენს თანახალახელებს, მაგრამ არის თუ არა დღეს ხელისუფლება მაღაროელების მხარეს და რაში გამოიხატება მათი გვერდში დგომა? მათი ანაზღაურება არ შეესაბამება იმ სიმძიმეს, რა სიმძიმეს ამუშავოს, რასაც ისინი ასრულებენ მაღაროებსა თუ ქარხნებში. მე შემიძლია ვთქვა, როცა ხელისუფლების როლზეა ლაპარაკი, დაუბრუნდები შრომის კოდექსს, ერთ-ერთი პირველი კანონი, რომელიც ახლად შეკრებილმა პარლამენტმა, პარლამენტში განიხილებოდა, ეს იყო კომპლექსზე მუშაობა და 2013 წლის ივნისის თვეში, ასე ვთქვათ, შრომის კოდექსი, ახალი შრომის კოდექსი შევიდა ძალაში. არ არის ეს შრომის კოდექსის სრულყოფილი. უამრავი წინადადებები განიხილება, ახალი წინადადებები, რომლებიც ერთ მთლიან პაკეტად შემდეგში შემოვა, შემოიტანს მთავრობა და ცვლილებები შევა კიდევ ერთხელ გაუმჯობესებული ვარიანტები და ძირითადი ცვლილებები ისევ და ისევ დასაქმებულთა უფლებების დაცვაზე იქნება ორიენტირებული. ის, რომ ახალმა შრომის კოდექსმა არის დადებითი მომენტები, ძალიან ბევრი აქ, თქვათ, რომ არის ვადიანი და უვადო ხელშეკრულებების შესახებ, ამ მკვეთრი ჩანაწერი გაჩნდა ის, რომ 30 თვეზე მეტი ხნით თუ შრომითი სამუშაოს ასრულებს ადამიანი, ის უვადო ხელშეკრულება, რომ შრომის შინაგანად წესი, რომელიც ზოგჯერ მორგებული ჰქონდა დამსაქმებელს და ამის თვითონ საკუთარი ინიციატივით წყვეტდა ზოგჯერ ბევრ, ესე კიდევ ჩანაწერი ისეთი იყო, რომ მხოლოდ მის მხარეს მუშაობდა, ეხლა შინაგანად წესი აუცილებლად უნდა ესადაგებოდეს. ბატონო მალხაზ, მოდი ჩაგეძიებით ნამდვილად ძველი შრომის კოდექსისაგან განსხვავებით ახალი შრომის კოდექსი ნამდვილად უკეთესია და ეს იყო კიდევაც საერთაშორისო ორგანიზაციების მოთხოვნა, რომ შეცვლილიყო შრომის კოდექსი და ეს ერთ-ერთი ვალდებულება იყო, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს დააკისრა. ერთია ფურცელზე დაწერილი შრომის კოდექსი, მეორეა რეალურად ერგება თუ არა ეს მაღაროელთა ინტერესებს. თქვენ თუ დაინტერესებულ ხართ ახალი შრომის კოდექსის შემდეგ, თუნდაც ის განაწესი, ის 30 დღიანი სამუშაო ვადა და ასე შემდეგ, სრულდება დღეს ჭიათურის მაღაროებში? სრულყოფილად ვერ სრულდება და ვერ შესრულდება, გიორგი, იმიტომ რომ მე პლუსებს და პოზიტივს, რასაც ვამბობდი, არის მნიშვნელოვანი შემაფერხებელი ფაქტორები, რომლების გამოც ეს შრომის კოდექსი სრულყოფილად ვერ მუშაობს. პირველი ეს არის შრომის ინსპექცია, რომელიც სულ მალე შეიქმნება და ეს, როგორც ჯანდაცვის სამინისტრომ განმარტა, ზაფხულის თვიდან დღეებიდან უკვე ამუშავდება შრომის ინსპექცია და დიდი როლი ექნება შრომის ინსპექციას, რომ კოდექსმა იმუშაოს სრულყოფილად და რაც აქ ქაღალზეა დაწერილი, შესრულდეს. ჩემთვის, როგორც პარლამენტარისათვის, მიუღებელია ის, რომ კოდექსში ჩაწერილია, რომ შეიქმნა სამმხრივი სოციალური პარტნიორობის სამმხრივი კომისია, სადაც სუბიექტები არიან მთავრობა, დამსაქმებელი და დასაქმებულთა ჯგუფები, ან ინდივიდუალურად, ან თქვათ პროფკავშირების სახით. სამმხრივი კომისია არ მუშაობს. ეს ერთ-ერთი შემაფერხებელი და მე ვიტყოდი მნიშვნელოვანი შემაფერხებელი ფაქტორია კოდექსის სრულყოფილად ამუშავების საკითხში. კოლექტიური ხელშეკრულებები. ჩვენთან
ვერ მოხერხდა კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმება. Არა და ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად მიმაჩნია მუშამოსამსახურეთა მიერ იქნეს კოლექტიური. Თუ ქონიათ ამ თემებზე მოლაპარაკება ბატონო მალხაზ, ვთქვათ, კომპანიასთან, ზემო ინსტანციები თუ ჩაგიყენებიათ საქმის კურსში, ვთქვათ, პრემიერ-მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი, რომელსაც უკვე ევალება, ის შრომის მინისტრიც არის პარალელურად. Ვარო ჯანდაცვის სამინისტროსთან 24 საათიანი მუშაობის გრაფიკში ვარ და ასე რომ ვთქვა და რა თქმა უნდა დაგვისვია, რა თქმა უნდა ხშირად ყოფილ ამაზე საუბარი და ვიმეორებ ჩემთვის სასიცოცხლო ჩემთვის ჩვენი ქალაქისთვის მუშამოსამსახურეებისათვის არამარტო ჩვენი არამედ ქვეყნის მუშამოსამსახურე დიდი მნიშვნელობა აქვს შრომის ინსპექციის ამუშავებას რათა სრულყოფილად იქნეს კოდექსი კიდევ ერთხელ ვამბობ ამუშავებული და სასარგებლოდ დასაქმებულთა სასარგებლოდ. ეს საუბრები მიდის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თვითონ შრომის კოდექსიც დასახვეწია, დასაკეთებელი ძალიან ბევრია ქვეყანაში და ზოგჯერ სუბიექტური თუ ობიექტური პირობების გამო ხდება შეფერხებები, მაგრამ მთავარი ის არის, რომ მათ თქვენმა სტუმრებმაც აღნიშნეს, სასიკეთო ნაბიჯები გადადგმულია, ჩვენ გვინდოდა უფრო სწრაფად, უფრო ხელშესახებად ყოფილიყო ეს. მოაწრებს 2016 წლის არჩევნებამდე ხელისუფლება ამ შრომის კოდექსში ცვლილებების შეტანას. აუცილებლად. ამას დაჟინებით ვითხოვმე და პარლამენტარების რიგი პარლამენტარები რომ გარდამჭერა პარლამენტარების მხრიდან. Აქვს თითო კომიტეტი, რომელშიდაც ჯანდაცვის კომიტეტი, რომლის წევრიც მე გახლავარ, ძალიან აქტიურად და კომიტეტის აპარატი ძალიან აქტიურად არის ჩართული შრომის კოდექსის დახვეწაზე. ჩვენ იღილება ძალიან ბევრი საინტერესო წინადადებით არიან შემოსულები არასამთავრობოები თუ პიროვნებები თუ ასე შემდეგ. მთავრობასაც კიდე საკუთარი მოსაზრებები და ეს როგორც თავში აღნიშნე, ერთ მთლიან პაკეტად იქნება განხილული და ეს ცვლილებები შევა შრომის კოდექსში. აუცილებლად უნდა მოესროს. ორი აზრი არ არის აქვს, მე იმედი მაქვს, რომ ასე იქნება და ასე გვირდება მთავრობაც. ბატონო მალხაზ ორი გაფიცვის დროს მაღაროელთა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო ჭიათურაში მაღაროელებისათვის საავადმყოფოს შექმნა. და მაღაროელებისათვის საავადმყოფოს შექმნა. არსებობს მოსაზრება, რომ ჯორჯიან მარგანეზი იმიტომ არ აშენებს ჭიათურაში საავადმყოფოს, რომ მათ არ სურთ რეალური სურათი დაინახონ ავადობის, რაც ხდება ჭიათურაში და დაიდოს ამის სტატისტიკა, რადგან მიმობნეულია ჭიათურის მოსახლეობა სხვადასხვა საავადმყოფოშია გადანაწილებული, სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საავადმყოფოში და ერთიანი ციფრი თუ რა რაოდენობის დაავადებული ადამიანი, ეს იქნება სიმსივნური, ეს იქნება ქრონიკული დაავადება და შემდეგ ჩვენ არ მოგვეპოვება სანამ უპასუხებ ორიოდე სიტყვით მინდა რომ ქალბატონს ასე ვთქვათ უპასუხო ერთ ნაწილში ვეთანხმები აბსოლუტურად ყველაფერში ვეთანხმები რომ შრომის კოდექსში და შრომის კოდექს ახალმა შრომის კოდექსმა ორსული მშობიარე და ბავშვის მოვლისათვის ანაზღაურებადი დღეები 4 თვიდან 6 თვემდე 183 დღემდე გაზარდა და ფულადი დახმარება რომელსაც ორსული ან მშობიარე იღებდა 600 ლარს ამჟამად იღებს 1000 ლარის ოდენობით ეს გაცხადდა ახალი შრომის კოდექსმა ამ ხრივ გარკვეული შეღავათები გაუჩნდა მშობიარე თუ ორსულ ქალბატონებს საავადმყოფოს თემა ეს არის ჩემთვის ყველაზე მტკივნეული თემა, რომელიც ჩემი როგორც პარლამენტარის პირველი წუთიდანვე, საქმიანობის პირველი წუთიდანვე ვარ ამ საკითხში ჩართული. თითქოს საქმე ბოლომდე მიყანილია, როგორც უკვე მითხეს, რომ გადაწყვეტილია 90% და ეს 10% რა გახდა, სულ ამას ვეუბნები, რომ გადავდგათ ეს ნაბიჯი ერთხელ და სამუდამოდ ეგირსოს ამ ქალაქს მუნიციპალური სამონტყოფო, ეგირსოს იმ ქალაქს, რომელიც ამაყობდა თავისი სამედიცინო პერსონალით, სამედიცინო დარგში დასაქმებული ადამიანებით. მე მგონი ყოველი წუთი ხო დაგვიანება ნიშნავს ამ კვალიფიციური კადრების გაფანტვას სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში და შემდეგში შეიძლება სამონტყოფოში სრულყოფილი და მაღალკვალიფიციური კადრების მოზიდვაც გაგვიჭირდეს. ახლა მომავალ კვირას მაგ კიდევ შეხვედრები მექნება ჯანდაცვის სამინისტროში, მექნება შესაბამის უწყებებში, ვემზადებით მთავრობასთან
მე ესე ვთქვათ წინადადებით ვარ მათთან რომ შეიქმნას კომისია, სამთავრობო კომისია პარლამენტის ჩართულობით, რათა ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ ჭიათურის მუნიციპალიტეტში შექმნილი ვითარება ღრმა ანალიზი გაკეთდეს ამ შექმნილი ვითარების. მე სამომწყოფოს შესახებ სხვადასხვა დიდი მხარდაჭერა და იმ პრობლემებზე, რომელსაც მუნიციპალიტეტში არის გადასაწყვეტი, ახლახან ჩვენთან ბრძანდებოდა გუბერნატორი და მასაც წვევენ. მე რამდენიმე მედია საშუალებით მოვისმინე გუბერნატორის გამოსვლა, რომელმაც ხმამაღლა განაცხადა, რომ ხარს უჭერს სამომწყოფოს მშენებლობას და მთავრობის წინაშე კიდევ ერთი ესე ვთქვი ინსტიტუტი იქნება შუამავალი, რომ ეს საკითხი დადებითად იქნეს გადაწყვეტილი. ასევე ერთ დავამატებთ, მე მრავალგზის მაქვს თხოვნა, რომ ავადობის მხრივ რა მდგომარეობა ჩვენს მუნიციპალიტეტში, ამას ჭირდება კომპეტენტური ხალხის კომპეტენტური კომისია, რომ ჩამოვიდეს და შესაბამისი. ბატონო არ ჩამოდის, ბატონო მალხას, თქვენ ითხოვთ ამას, დიდი ხანია. ითხოვ ამას, მოსვლის პირველ არა მარტო პარლამენტის პარლამენტარობის პერიოდში, არამედ მანამდე მე გახვდით სამი მოწვევის საკრებულოს წევრი და იმ პერიოდიდან დაწყებული კონკრეტულად 2002 წლიდან მაქვს ამ საკითხზე მუშაობა, რომ მოხდეს აქ შესწავლა ავადობის ხარისხების მიხედვით, ავადობის რა ხარისხი გვაქვს და ერთხელ და სამუდამოდ შესაბამისი გეგმა ავიღოთ და ამ ხალხს უშუალოდ დროზე, სანამ გვიან არ არის. ისევე როგორც ეკოლოგიური მდგომარეობის თვალსაზრისით, აქ აუცილებლად უნდა იყოს კიდეც საკრებულოში კიდეც გაშვება. ბატონო მალხას, ერთია საუბარი და გულის ტკივილი და მეორე რა კეთდება რეალურად. სანამ გამცემთ პასუხს, მე მინდა კიდევ ერთ შეკითხვა დაგისვათ. სასმელი წყალი ბიმზურდება და წვიმიან ამინდში საერთო არ მოდის, მით უმეტეს ჭიათურაში ორი კვირა არის გადაბმულა წვიმს ფაქტიურად. ბატონო მალხაზ, პრემიერის ოფიციალურ გვერდზე დაიდო ვიდეო, ჩვენ ამ თემაზე ჰქონდა გადაცემაში კიდევაც მათქმის, სადაც წერია, რომ ჭიათურაში წყალმომარაგების სრული რეაბილიტაცია მოხდა. სინამდვილეში ეს პროექტი მუნიციპალიტეტში არც კი დაწყებულა. ვინ მიაწოდა პრემიერს არასწორი ინფორმაცია, თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით თქვენ პოზიცია? ინფორმაცია როცა ვნახე, ნამდვილად ძალიან მეტკინა, რადგან პრემიერი ასე ვთქვათ შეიყვანეს შეცდომაში, ასე ვთვლი მე ამას. ეს ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან მოხდა, გუბერნატორ? ადგილობრივი ხელისუფლებიდან არ იყო სხვათაშორის მიწოდებული, იმიტომ რომ ამის შესახებ კონსულტაცია გავიარე გამგებელთან და აქედან არ იყო მიწოდებული ეს ინფორმაცია. არ ვიცი რა, ვინ, საიდან იყო ეს ინფორმაცია მიწოდებული. რაც შეეხება წყლის რეაბილიტაციას ქალაქში, პროექტი, რომელიც 8,600,000 ლარის ფარგლებშია და ქალაქის წყალმომარაგების გამოჯობესებას უნდა ემსახუროს, რაღაც ეს ისევ და ისევ რაღაც მუშა პროცესია, ჯერ აქტიურად ეს არ დაწყებულა და იმედი მაქვს, რომ დაიწყება და წელს ვერ მოხერხდება ამ თანხის ათვისება და შესაბამისი საქმის გაკეთება. ისე მთლიანად ჭიათურის წყალმომარაგებას ჭირდება 16 მილიონი ლარი და მე მთავრობასთან უახლოეს ხანში მექნება შეხვედრა და არა თუ 8,600,000 ათვისებაზე მექნება საუბარი, დროულად მოხდეს იმ დანარჩენი 8 მილიონით შევსება კიდევ და ერთხელ და სამუდამოდ ჭიათურის წყალმომარაგება მის საკითხი გადაწყდეს. უმძიმესი სიტუაცია გვაქვს სოფლა წყალმომარაგების თვალსაზრისით, რადგან ახაც დაგვიანებულად მიდის პროცესი, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროში იმართება, აქტიურად არის ჩართული მუნიციპალიტეტის გამგებელიც, რომ ეს ქონება გადმოეცეს მუნიციპალიტეტს ან უპატრონოდ არ იყოს. ორი წელია ამ თემაზე მიმდინარეობს, ბატონო მალხაზ, მოლაპარაკება მთავრობასთან. ძალიან ჩემი აზრით მარტივი გადასაწყვეტია ეს საკითხი, ან დაერიცხოს მუნიციპალიტეტს ბალანსზე, ან დარჩეს ჯორჯიან ამერიკან ელოიზის ბალანსზე. ასე დრო დავკარგეთ. კი ბატონო, გეთანხმებით გიორგი, უძვირფასესი დრო დავკარგეთ, რადგან პატრონის შემთხვევაში ან მან ან დაავალოს რომ პატრონოს, იგი ხმამაღლა აცხადებს, რომ მართალია მის მფლობელობაშია, ჯორჯიან მანგანეზე ლაპარაკობ, მის მფლობელობაშია ეს წყალი, მაგრამ არ სურს მას მისი მფლობელობა და ითხოვს ვერ დააძალებ, რომ ძალით რაღაცას უპატრონოს. ამიტომ ჩვენ ვართ ვალდებული და ხელისუფლება ვალდებული, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოხდეს ამ ქონების გადმოეცეს მუნიციპალიტეტს და შესაბამისი დაფინანსებით დავიწყოთ პირველი ნაბიჯები ამ წყალმომარაგების სოფლად წყალმომარაგების გამოჯობესებისათვის. ბატონო მალხაზ, უახლოეს მომავალში გეპატიჟებით უკვე სტუდიაში.
და მე და თქვენ ჭიათურის მოსახლეობას 50 წუთი ვესაუბროთ თუ რა გაკეთდა იმ პერიოდში დღევანდელი დღიდან ჩვენს მომავალ შეხვედრამდე. იმედია რომ ის თემები რომელზეც ჩვენ საუბრობთ 2 წელზე მეტი გავიდა ამ პერიოდში უფრო წინ წავა და ეგებ გადაწყდეს მაინც. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ტელემაყურებელს შევახსენებ რომ პირდაპირ ეთერში ჭიათურიდან გვერთვებოდა პარლამენტის წევრი, ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი მალხაზ წერეთელი.